ბატონ ბესონ მიქავას ვთხოვთ. გამარჯვებით ქართველებო, ქრისტესთვის, ზვიადისთვის და საქართველოსთვის. 5 ოქტომბერი იყო რევანში საბჭოთა ნომენკლატურისა ეროვნული მოძრაობის წინააღმდეგ. როგორც ბატონ გიორგი ბძანა, სავალალო და უბედურება ის იყო, რომ იყვნენ გამოყენებული ეროვნული მოძრაობის შემყოფი ადამიანები. ვერ ვიტყვი, რომ ყველა სუკის აგენტი იყო, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს თუ ნაძირალა აღმოჩნდი და იმაზე უკეთესად გააკეთეთ საქმე, ვიდრე ამას სუკი გააკეთებდა. რამე თუ თქვენმა ახალგაზრდულმა სახეებმა, ვინც იქ მონაწილეობდით, ბევრი ადამიანი შეიყვანა შეცდომაში. იმიტომ რომ იყავით ზვიადის გვერდზე, ზვიადისთან ერთად იბრძოდით. უფრო მეტი ზვიადის გამო სხვებს შუბსაც კი უხრიტავდით. გიორგი ჭანტურიაზე მაქვს საუბარი, რომელიც გულანთებული იყო, მაშინ ესე ჩანდა. და ბევრი ის ადამიანების სახელით ჩამოთვლას მე არ დავიწყებ. მე პირადად ვიმყოფებოდი იმ აქციაზე, როდესაც მოხდა აი ამ 5 ოქტომბერს რო დაყარეთ თქვენ იქ ნაგავი შუა რუსთაველი რო გადაკეტეთ. მაშინ ჩემს მეუღლესთან ერთად და რა მინდა გითხრათ, რომ რასაც ვამბობ, ზუსტად ის აღმოჩნდა, რაზეც საუბრობთ, რომ ამის უკან ვინ იდგა. შეიძლება ბევრს ეს არ გაუხარდეს, მაგრამ უნდა ვთქვა, არ შეიძლება რომ არ ვთქვა, იმიტომ რომ ჩვენც არ ვიქნებით მართლებ, ეს არის ისტორია. მოხდა ისე, რომ აი ამ ქვების როლა დაიწყო თავიდან, აქედან რა თქმა უნდა გახსოვთ თქვენ ქვები ეყარა იქ და როდესაც ხალხმა მოითხოვა და არაზვიად გამსახურდია სხვათა შორის, რომ ეს ის ხალხი, რომელიც იქ იდგა მიტინგზე, უზენაეს საბჭოს წინ და მორიგეობდით, იმიტომ რომ ხალხით არ მომხდარიყო ზვიად გამსახურდიას დამხობა. ამათი მიზანი იყო, რომ სოფლიოსთვის ეჩვენებიათ, რომ ხალხი ამხობს ზვიად გამსახურდიას და არა ის ნომენკლატურა და ბანდიტები და ყაჩაღები. და როდესაც ჩვენ დავიწყეთ ამ ტერიტორიის გააწმენდა, მოხდა ოის საოცრება. ჟიული შარტავაც იდგა იქ. და სხვათა შორის მიუყვანეთ ჟიული შარტავა ზვიად გამსახურდიას. რომ კაციშვილმა ხელი არ ახლო, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, უვნებლად მიუყვანეს და ზვიად გამსახურდია მუთხრა ორი სიტყვა. არ გწხვენიაო და გააშვებია. ორი სიტყვა, მეტი არაფერი. არ გწხვენი ამ ბანდიტებთან რო დგეხარო და ყაჩაღებთანო. შენ ინტელიგენტი კაციო. მაგრამ აქ რა დადასტურდა, იმიტომ რომ ზუსტადაც რომ ნომენკლატურა იდგა უკან. წინ ხო ბოლშევიკები, კომუნისტები და ის საბჭოთა სისტემა, კორუმპირებული სისტემა, რომელიც დღესაც ბობოქრობს აქ. მე რატო დავიწყე ამაზე საუბარი, იმიტომ რომ დღესაც იგივე ამ ეგრეთ წოდებულ არჩევნებში წინ წამოწეული ყავთ ეგრეთ წოდებული ეროვნულები, ვინც კი ზვიადთან სურათი გადაუღია, მიტინგზე სურათი გადაუღია. არა აქვს მნიშვნელობა ის ადამიანი მოღალატედ არის გამოცხადებული კი ეროვნული მოძრაობის მიერ, ნარკომანია, ბანდიტია, არა აქვს მნიშვნელობა. არ აქცევენ ყურადღებას, იმიტომ რომ ხდება მათი, ასე ვთქვათ, რეგისტრირება და უნდათ არჩევნებში მონაწილეობა მიაღებინონ. მიზანი რა არის, რომ მოსახლეობას აჩვენონ, რომ აგერ ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლებიც იბრძვიან, მონაწილეობენ თავისუფალ არჩევნებში. მოკლედ ეს რას ნიშნავს? თქვენ ვინც იძახით, რომ რუსეთმა გაუკეთა ოკუპაცია საქართველოს, რომ საქართველო ოკუპირებული არ არის, ჩვეულებრივი დემოკრატიული სახელმწიფოა და შეუძლია ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას, ბჭყალებში პოლიტიკურ პარტიას ხო, შეუძლია მონაწილეობა მიიღოს და გაიმარჯვოს. და მოვიდეს ხელისუფლებაში. ჩემო კარგებო, ერთი მინდა კითხოთ. ზვიად გამსახურდია 87%-მა აირჩია. და
ის რამოდენიმე თვეში დაამხეს. დაუშვათ თქვენ არ ხართ შეკრული საოკუპაციო რეჟიმთან, დაუშვათ. და აიღეთ მაგიდან აიღო 87%. თქვენ გჯერათ ეხლა რომ ამ ხელისუფლებას დაგითმობენ ის ბანდიტები და ყაჩაღები, რასაც ბატონმა გიორგი მოგახსენათ. ეს მეუფე იაკობი იქნება, კიკაბიძე იქნება, თუ კობახიძე იქნება, თუ ძმანი მისნი, ვინაც სისხლი დაღვარა, ხალხო. პირდაპირ გაგებით სისხლი დაღვარა. იმისათვის რომ ეს დამდგარიყო შედეგი რაც დღეს უდგას რომ გადაინაწილებიათ ის სიმდიდრეები რაც ქართულ ხალხს ეკუთვნოდა და თავიან ჯიბეებშია თქვენ გონია დაგითმობენ თქვენ ნორმალური ხართ ხალხო თუ ჩვენ გვატყუებთ თუ თქვენ გონიათ რომ დაუშვათ თქვენ ასე არ ფიქრობთ ვიცი მაგრამ დაუშვათ ჩვენ ვამბობთ ამას იმ ნაწილისთვის იმ პატიოსანი ხალხისთვის ვინც შორიდან უყურებს და გარკვეულ ასე ვთქვათ მსჯელობებს და გარკვეულ შეფასებებს აკეთებს იმათვის მარცვლი ამას თორე თქვენთან აზრი არ აქვს იმიტომ რომ თქვენ იცით მშვენივრად რაც მოხდება და უკვე გარიგებული ხართ. ისე არ შეიძლება თქვენ ვინმე სიაში ჩაგწერონ. გამორიცხული არავინ არ ჩაგწერთ. წინასწარ უკვე არის როგორც ეგრეთ წოდებული დეპუტატებს მანამ არ მისცეს პენსია, ფული, სანამ მათ ხელი არ მოაწერეს. სანამ ისინი ხელშეკრულება არ დადეს. და თვითონ თქვენთანთან ეს ხელშეკრულება გაფორმებულია. უფრო მეტიც ზოგიერთ პოლიტიკურ პარტიისთვის დავალებულია გარკვეული ნასეტქების პირდაპირ გაგებით ნასეტკლების და ავანტურისტების ჩაწერა. ამ თემაზე მე დეტალურად ვისაუბრებ დღეს ეს არ არის მთავარი. დღეს ჩვენ განვიხილავთ საერთოდ მიმდინარე პროცესს და თუ ვინმეს კიდევ ერთხელ გიმეორებთ. გაქვთ საწინააღმდეგო რამე მობრძანდით ბატონებო, მობრძანდით და გინდა აქ, გინ სტუდიაში, გინ სადაც გინდა და იმაზე მეც გეტყვი და დაგიმტკიცებთ, რასაც ჩვენ ვამბობთ. ასევე აუცილებელია უნდა აღვნიშნო, რომ თქვენ რო ავრცელებთ ჭორებს, რომ ჩვენ ვართ და ის ძალაა თურმე კრემლის, ვინც ასე ვთქვათ, უცხადებს ბოიკოს ამ ლოგიკა სადაა ბატონებო? მე მგონი წილებული აქვს საქართველოში. არ ვგულისმობ სამაჩაბლოს, აფხაზეთს და კოდორს. არა. ეს თელასი ვისია ბატონებო? რაოესის რუსეთის კომპანიისაა, ხო ეგრეა? ვინ გადაცა ისიც იცით. ასევე გესები ბატონებო, ასევე ყველა ის ქონება, ოქროს საბადო და სხვები არის უკვე რუსეთისთან ასოცირებული ან რუსეთთან ერთად საერთო კომპანიები. უფრო მეტიც, მთავარი სიმდიდრე და თუნდაც მთავარი იმიჯი საქართველოს ბორჯომი, ოფისი იმყოფება მოსკოვში. და ვინ გადასცა ეს? ამხანაგმა ხაზარაძემ. დღეს რო გაიძახის, ახალი ძალა ვარ და ახალი იმით მოვდივარ, რომ საიდან ხარ ბატონო ახალი, რაც გვახსოვს, სულ ეროვნულ მოძრაობას ებრძოდი მთელი სულით და გულით. და ამაზე დაგასაჩუქრა შევარდნაძემ და გაგახსნევია ბანკი. ამ ბანკის საშუალებით ძაარცვე მოსახლეობა. თვითონ თქვენთაგანი მარტო ეგ ხაზარაძეს კი არ ვამბობთ. ყველა ესეთი ხართ. ყველა, უბრალოდ ბორჯომზე რო ვთქვი იმიტომ. რომ კაცი რომელიც გაიძახის რუსეთს ვებძიო, ვინ მოქცა? ბორჯომის ოფის რა უნდა მოსკოვში ხალხო ერთხელ ბოც ვერ გაიტან საქართველოსთან სანამ მოსკოვთან არ შეათანხმებ. ერთ-ერთ კილოვატს ვერ დაწვავ სანამ მოსკოვს ფულს არ გადაუხდი.
ესე არ არის კაცო, ჩაიხედეთ რა წერია. ეგ მე საიდუმლოს არაფერს არ ვამბობ. ეს არის საჯარო ინფორმაცია. შედით EIS თელასში, რეში და ამონაწერი ნახეთ. რა წერია, ვინ არის დამფუძნებელი, ვინ არის მეწილე? ჩემო კარგებო, აბა ეხლა მომისმინეთ, თუ მოვა ეროვნული ხელისუფლება, ვინც ბოიკოტს უცხადებს თავის თავს, ხო იცით რომ ეს ყველაფერი უქმდება? აი თქვენ ასე არ ამბობთ, თქვენი მოსვლით არაფერი არ უქმდება, თქვენი მოსვლით გრძელდება ჩვეულებრივი რეჟიმი. როგორც მიშა წავიდა, ბიძინა მოვიდა რა, რამე შეიცვალა, EIS თელასი არ დარჩა, თუ სხვა ის გარიგებები არ დარჩა, თუ რა იყო ვერ გავიგე, თუ რამე შეიცვალა ამ 8-9 წლის განმავლობაში რამ ხარჯზე, პატიოსანი ხალხის ხარჯზე, რაც დატოვა რუსეთმა, ის ნაწილის ათვისება დაიწყეთ თქვენ. სური, ისე სამხედრო ობიექტები. რაც ფაქტია. აი, იმიტომ რომ ვინც რეჟიმს და სისტემას შეცვლის. აქ სისტემაზეა ბატონებო საუბარი, არა ის რომ მე მოვალ ხელისუფლებაში და გიორგი კერვალიშვილი. არა ბატონებო, რომც მოვიდეთ სიტყვაზე ჩვენ ამ ხელისუფლების პირობებში რას ვიზამთ რომ ვერც ვერაფერს. ეს ისეთია აღმოჩნდე ვეშაპის მუცელში. გადაგამუშავებს ბატონებო იქ და მორჩა. მოგინელებს. ვერც ვერაფერსაც ვერ იზამ, იმიტომ რომ ის კანონები და ეს ხელშეკრულებები ვრცელდება და შენ მას ვერ გააუქმებ, იმიტომ რომ ცალმხრივად ხელშეკრულებები არ უქმდება. ერთადერთი ამის გაუქმება ძალუც ლეგიტიმურ კანონიერ უზენაეს საბჭოს და მთავრობას და ხელისუფლებას, რომლისთვისაც ვიბრძვით ჩვენ, სხვათა შორის, რომლის მონაწილეები ჩვენ არ ყოფილვართ, არც მაშინ, არც დღეს ვართ. ვერც ერთი თქვენთაგანი ვერ იტყვის, ვერ დაგვდეს ბრალს, რომ ჩვენ ვიბრძვით მომავალი პრეფექტობისთვის, მომავალი მინისტრობისთვის, ძალაუფლებისათვის. არა, ბატონებო, ჩემთვის პირადად ყველაზე დიდი პატივია ეროვნულ მოძრაობაში ყოფნა. ყოველგვარი თანამდებობის გარეშე. და ესე მინდა სულ იყოს. და მე არ ვაპირებ არასდროს არანაირ ხელისუფლებაში მე პირადად მოსვლას და რაიმე თანამდებობის დაკავებას. ეს ჩემთვის პირადად მიუღებელია. სხვას ღმერთმა ხელი მოუმართოს არ არის პრობლემა. ოღონდ ლეგიტიმურად მოსულებს. მოვემსახურები იმ ლეგიტიმურ ხელისუფლებას. ბოდიში ჩვენ კი არ დაუწყებთ იმად ომს. ლეგიტიმური ხელისუფლება ვინც იქნება, რა ბრძანებასაც გასცემს კანონიერს, ჩვენ დავემორჩილებით. ჩვენ არ ვართ, ასე ვთქვათ, მუდმივი ბოიკოტის რეჟიმში. ჩვენ უკანონობას ვებრძვით. შეიძლება იმ ხელისუფლების ოპოზიცია გავხდეთ სიტყვაზე, არც ეგ არ არის პრობლემა, გქონდეთ ჩვენი შეხედულება და მოვითხოვოთ იმ კანონების დახვეწა, რაც შეიძლება მიუღებელი იყოს ჩვენი ხედვით, მაგრამ ამის გამო ბომბების როლას არ ვაპირებთ ბატონებო. გამოვთქვათ ას და შესაბამისად მოსახლეობას გავაცნობთ. ეგ არის და ეგ. ესეთი ქვეყანა აშენდება, სხვანაირი ქვეყანა არ აშენდება ბატონებო. სხვანაირად ამ ქვეყანას მომავალი არ აქვს. რაც არ უნდა მოხდეს, რაც არ უნდა გააკეთოთ. იმიტომ რომ ახალგაზრდები არ გაიზრდებიან ამ მენტალიტეტით. ახალგაზრდები დღეს იზრდებიან მონული მენტალიტეტით. ახალგაზრდები იზრდებიან დღეს რაც მე ფულს მოაგროვებ, მით უკეთესი და თუ ფული გექნება მოხდები პარლამენტში ბატონო. არა აქვს მნიშვნელობა. ხო გახდები პოლიტიკოსი, გახდები ყველაფერი. თუ ფული გაქვს, всё. ამისთვის ეს უკვე იდეოლოგია გახადეთ. არა იდეა კი არ გახადეთ, ასე ვთქვათ, საჩოთირო, საკამათო, არა. ფული. მორჩა ფულს არ გააჩნია არც ეროვნება ბატონებო. თქვენ ხო ხართ ეროვნულები ბჭყალებში.
და ფულს რო ეროვნება არ გააჩნია. ოქროს რო ეროვნება არ გააჩნია. ღალატს ეროვნება არ გააჩნია, რა თქმა უნდა. კორუფციას ეროვნება არ გააჩნია. ეს საერთაშორისო მოვლენაა, თუმცა უნდათ სხვათა შორის რომ ეს ქართველებისთვის დაებრალებიათ, რომ თუმცა ჩვენ ვიყავით მარტო ესეთები არა ბატონებო. ჩვეულებრივ ყველა ერში არის ამდენი მოღალატე და გამცემი და კორუმპირებული. არაფერი ისეთი აქ არ ხდება. თქვენ მგონიათ რომ ჩვენ ვართ აპათიაში ან ვართ ისე მდგომარეობაში რომ რაღაც იმედი უიმედობაში არა ბატონებო არაფერს არ ხედავ ისევ რაც არ ყოფილა თუნდაც წინა საუკუნეში საქართველოში რაც არ ხდებოდა ეხლა რაც არ ხდება უკრაინაში რაც არ ხდება გინდა ბელორუსიაში გინდა ევროპაში რომ სორს რო არ წავიდეთ სადაც გინდა ბატონებო ყველგან ხდება ეს ახალი არაფერი არა ყველგან არის მოღალატეები ოღონდ იქ მოღალატეები აი ამ ქვეყნებში ვერ არიან მაინც და მაინც ფეხმოკიდებულები ესე ვერ ჯეჯილობენ როგორც საქართველოში არა აქვს ნიადაგი ხო აი ნიადაგი იმდენი არ არის აქ რატომ ესე ჩვენი ბრალი არ არის ეს ქართველიერის ბრალი არ არის კრემლს ყოველთვის ეშინოდა საქართველოსი უფრო სწორედ კავკასიის ეშინოდა და კავკასიის ცენტრი არის საქართველო და თუ ის დაიწყებდა საქართველოს დავერბოვკებას და მის მხარეს გადმოყვანას არ დაჭირდებოდა ცალკე პატარა ერების დაპყრობა და გადაბირება თავის მხარეს რამე თუ ამას ქართველების ხელით იზამდა და გააკეთა კიდეც გაიხსენეთ მანამდე ბაგრატიონის ხელით მერე აგერ ორჯონიკიძის ხელით ეხლა შევარდნაძეს ხელით და უნდა ვთქვათ მათ სასარგებლოდ რომ მათ კარგად გათვალეს და სტორი ისინი გააკეთეს გათვლა მოღალატეებზე და უბრალოდ ვერ გაითვალისწინეს ღვთისნება ღმერთმა საქართველოს მოუვლინა ჯერ მაშინ მანამდე დიდი ბუმბერაზები და მე-20 საუკუნეში მერაბი და სვიადგამსახურდია რომლებიც ეს ავტორიტეტი, რომელთა ავტორიტეტი არა მარტო საქართველოში სხვათა შორის, არამედ მთლიანად კავკასიაში იყო, უფრო მეტიც დისიდენტური მოძრაობის დროს, ხო? მერაბის სახელი მთელ ციხეებში ქუხდა. და იყო სახე, ასე ვთქვათ, პატიოსნების. და თუ რამეს კეთდებოდა დისიდენტური, ყველაფერი თბილისში კეთდებოდა. სოლჟენიცინის წიგნიდან გამოცემით დამთავრებული ყველაფრით. ეხლა მე არ ვეხები სოლჟენიცინის პიროვნებას, ვინ არის და რა არის, მაგრამ საერთოდ თუ რამე ალტერნატიული ლიტერატურა ან ალტერნატიული ხედვა ანტისაბჭოთა თუ რამე იქნებოდა საქართველოში. თქვენ დღეს რას აკეთებთ? ამ ეთერებს იყენებთ რისთვის? მე ვგულისხმობ ამ არჩევნებში ვინც მონაწილეობთ. რა ეროვნულ იდეებს აფრქვევთ? და იძახით ან აშღერებთ იმ ასე ვთქვათ დადგენილებებს რაც უზენაეს საბჭომ მიიღო აშღერებთ იმას რა არის გადარჩენა კაი ბატონო კაი ასე ვთქვათ გაწირე თავი და წახვედი ამ არჩევნებში ისმაინ თქვი შემამაცხონებლო რომ მე კაი ვარ ტუტუცი და ვერ მოვითმინე მაგრამ ქვეყანას გადაარჩენს ის თვითეული თქვენდაგანი ამას ამბობდით ჩვენთან მანამდე მიტინგებზე ბატონებო და ესე ამას გადაგებდით და დღეს რა შეიცვალა დაიღალეთ ლოდინით დაიღალეთ როდის გადმოგიგდებენ ზემოდან დოლარებს თუ შეგშურდათ სხვისი კარგად ცხოვრება გულისხმობ სხვისი სასახლეები შეგშურდათ ეთყობა ის სასახლეები ხო სისხლიანი სასახლეებია ბატონებო ის კი ნუქშურთ უნდა შეგშურდეთ კაცობა, კაი გაგებით, ესეც არ უნდა შეგშურდეთ, იმიტომ რომ ყველა ადამიანმა უნდა იცხოვროს ისე როგორც თulis თვითონ. მე რომ ბევრი არ გავაგრძელო, მინდა გითხრათ ნიკოლოს სერბის სიტყვა და ამით დავამთავრო ჩემი დღეს გამოსვლა მოკლე. ის ბრძანებს გინდათ ქვეყანა გაანთავისუფლოთ? მაშინ გაინთავისუფლეთ ჯერ საკუთარი თავი. მერე გაანთავისუფლეთ სხვები
ნუ გგონიათო თქვენ რომ ვინმე ამას თქვენს მაგივრად იზამს მოვა და ვინმე გაგანთავისუფლებთ თქვენ მოვა და თქვენ ქვეყანას ვინმე გაანთავისუფლებს არამს და არამს გაინთავისუფლეთ თავი და ამ განთავისუფლებულთა ადამიანთა ჯგუფი მერე გაანთავისუფლებს სახელმწიფოს თუ არა და როგორ შეიძლება მონამ ფულის მონამ კუჭის მონამ და ქვე გრძნობების მონამ ამ გულის ქვემოთ რაც არის იმის მონამ გაანთავისუფლოს ქვეყანა და თავისუფლებაზე იფიქროს თავისუფლება ამის ზემოთ იწყება ბატონებო გულიდან მოდის გულში თუ სიყვარული არ გიდევს სახელმწიფოსი სამშობლოსი მიწის ერის ენის და თუნდაც თავარი კანონიერი ხელისუფლების მოკლული პრეზიდენტის და იმ დახოცილი ადამიანების ვისი სახელითაც ვაჭრობ დღეს და გამოდიხართ იქ და იქ სურათებს იღებთ იმეთი მაინც არა ხვენია კაცო ისინი შეეწირნენ დამოუკიდებელ საქართველოს შეეწირნენ კანონიერ ხელისუფლებას პუჩკი არ შეეწირნენ და არჩევნებს თქვენ მომაცხონებულებო შენ ასეთ ბაბახიავ შენ სურათი რო გადაიღე იქ იმ ბიჭების საფლავთან რა საქმე გაქვს იქ შენ შევარდნაძეს თან ჩახოცილ შევარდნაძეს ტების საფლავთან გადაიღე წადი და ჯაბას გვერდზე გადაიღე სურათი ეგერ პანთეონში რო აგდია რა საქმე გაქვს თქვენ მაგრამ თქვენ ხო ეს დაგავალათ გინდა წარწმენდოთ რამე თუ შენ და შენნაირები წარწმენდილები ხართ ყველა გაგები წარწმენდილები ხართ თქვენ არ ამზადებო თქვენა ბრძოლა გამარჯვებამდის ბრძოლა თავისუფლებისთვის როგორც პიროვნული თავისუფლებისთვის ისე სახელმწიფო თავისუფლებისთვის და ორი სიტყვით გეტყვით როდესაც შენ ხარ თავისუფალი ვერ მოითმენ ქვეყნის მონობას ქვეყნის დაპყრობას და შენი ბრძოლა იქნება უანგარო თავდადებული და თავგანწირვით სავსე სხვანაირად თქვენ გულებში იქნება შიში მამონა და ყველანაირი რჯულის ეშმაკი მოთავსებული და ის თქვენ არ მოგაგებიებთ არასდროს მადლობთ ყურადღებისათვის კარგად ბრძანდებოდეთ